Logan, am uitat spre cartul meu de logan, mi-a super scris, mi-a trezit gamoi, dit calac și mi-a trezit gamoi, dar țari e lic, nemotat pe lisima, gramara, nu știu țari e lic. Gamoi, dit calac, garet, ce ni s-a cuare, nimic martul lebit, mi-a trezit rodar, spune buliva, dacă țari e lic, beuri halhi, ornit, gamoi, dit. Ceva este bine de mers ucanul iar oro, metrac lebat, au s-a hot cadrze, Sabura, mica sa schele de lia, pe uri argulia, e greu, nu gada. Pauze. Asta e vila paragot, ima zetu rogor gada, uite, storat, da. Ca ghi ziare, ce se tingeps, asta e, dar testau. Andy filtreps, უბრალოდ უკვე დაუტესტე, მაგრამ როცა უკვე დაახლოებით აღვიქვირა როგორ მუშაობს, ჩემი აზრით ზადო არ იმისთვის, რომ გაგიზიაროთ ეს ინფორმაცია თქვენს. როგორ ვიძერ ხმას, მაგასაც გაჩვენებთ, იმიტომ რომ ესეც კომენტარებში იკითხა ერთ-ერთმა მაყურებელმა, რომ ხმას რითი იწერო, რამდენად არ ცადეო და სულ შემოდის ქარის შრიალიო. არ არის მარტივი ნამდვილი, სწორად და კარგად ჩაწერა, მით უმეტეს ხმის ფოტოზე გადაადგილებაში, ამიტომ თქვენთან ერთად ყველაფერს ნახავ და ვწდი. Gasorul este zgârău, iar cos promot este regulat de subta. Tona nagavi quelgan. Mezi zgheba suelze gadavla da mere ise mshralze da mtvershi siaruli. Imito ro ai talakhi gisvia saburavze da mochideba gak minus 6. Ბიჭო, ძალიან, ისედაც ძალიან ვიწრო გზა არის და. Კაი, ეხლა შეგვიძლია ვცადოთ ესეთი რაღაც. Მაგან რო ითამაშოს ხმას იმას. აი ესე იზოს სულ. გონი. Ხო და არ გახსნა მაშინ რა ვთქო. ესე იგი, სეტინგებს ახლა ეკრანზე ხედავთ, მიყენია რუიანი ND ფილტრი, დემეს გავყვები უკან. პირველ რიგში, იმიტომ რომ კადრი ლამაზი იქნება, წინო რაღაც მიდის, კაი საყურებელია. აუ, შენსაც რა კაი ხმარ. ასევე სავარძლის ქვეშ ჩავდე ტასკა მიდი არნოლ 5 აუდიო რეკორდერი. Რომელიც თალკე იწერს ხმას, გეინი არის დაკანებული 1-ზე, 1%-ზე. Anu, საშინლად დაბალი, ძალიან დიდი წინაღობით, ძალიან დაბალ ხმაზე ვიწერ აუდიოს. Შეხვეული არის რაღაც რბილ ჩასადებში,
რომელიც გამოვიგონე მე თვითონ, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცა ცალკე არ არსებობს. Თელი ფუნქცია მაგისი ის არის, რომ არ იხვანცალოს და არ ეხეთქებოდეს კედლებს შიგნით, როცა აი მოსახლეებში შევდივართ და მოძრაობთ ბაიკით. Sașinele mosahoe, iar cărți sarke sa ciruare. Ta sa strahot. Mesa meti și sua arastorată mafinja. Ამ ველოდებით მანქანას ყოველ წამს. Ძალიან არასწორებს მაგ პიქში ცხოვრება, მაგრამ ასეთ გზაზე როცა მოდიხარ, უნდა იცოდე რომ რაღაც სიამოვნების დიდ ნაწილს მაგის უსაფრთხოების გამო თმობ, რა თქმა უნდა. Efecti, rasa ce ca ecranze hedau, ce ta gadrabnili roaris, gza, ta garemo, ta metna klebat focus și aris, tuton baiki, ce mi, interesul aris, izrom stabilizația, zalian, am sirep, stabilizația, dones, SND filtri, ca amber gerdau teste, da, sume gonara, la rața mici, hoda, așcara, da, i suro gada, gleba și arga, da, i gobro, da, gluzero, idgeda, icro gada, i gori, ești da, i gbe ești da, i gbe setting, ești da. Ertertze ro ND filtri daqeno, stabilizatsia ashkara dari khome upro tsudi. Rats zhan saintereso da ar vitsi ratoa egre. Saotsari gza aralamazia akhauroba. Zhan mikhari khome mankanebis tsorze ro khvdebian da ara shua mosakhoebshi, imito ro mosakhoe ro arelodebi mashin zhan usiamonoa mankanastan shekhvedra. Da. Cine am gata, artic zi, da.
quick shifter-ი რა გაია. Quick up shifter-ი. Სრულპასოვანი quick shifter-ი ძალიან ძალიან კაი იქნება რა. ეს მარტო ზედა გადართვაც როგორი კომფორტულია და წარმომიდგენია. მართლა joystick-ი ვისი თამაშებს. აუ ძალიან მომწონს ეს რაღაც სათამაშო და მაგრად მინდა და რა ვქნა, ვისი არის? ამახს თუ უყურებს ის ვისიც არის ეს სათამაშო? ცოტა ხანი გვათამაშეთ რა.